გამარჯობათ, მე გიორგი ხიხაძე ვარ, დიტეილერი. დღევანდელ ლოგში გასწავლით თუ როგორ დავამუშავოთ ავტომობილი ნანოკერამიკით. მე ხელში მიჭირავს Nasiol F2, რომელიც არის სამოყვარულო ნანოკერამიკა, რომელიც გაძლევთ საშუალებას, რომ დაამუშავოთ თქვენი ავტომობილი თქვენ თვითონ. Ვიდრე დავამუშავებთ ავტომობილს ნანოკერამიკით, მანამდე აუცილებელია მისი მომზადება. Პირველ რიგში უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ უმჯობესია გავაკეთოთ ავტომობილზე პოლირება. Da აუცილებელია გავაკეთოთ პოლირება უსილიკონო პასტებით. Şimdi მეორე ეტაპი უკვე არის ის, რომ ავტომობილი გავრეცხოთ და კარგად გავამშრალოთ. Და მესამე ეტაპია გავწმინდოთ ავტომობილის ძარა ცხიმის მოსაშორებლით, მაგალითად Nasiol Clean-ით. Მოდით გადავიდეთ ნანოკერამიკის დამუშავებაზე. Მე ხელში მიჭირავს Nasiol F2, რომელიც არის 50 მილილიტრიან შეფუთვაში და საშუალო ზედანს ყოფნის მინიმუმ 2 ფენად. Პირველ რიგში შევანჯგრიოთ ბოთლი, შემდგომ დავასხა ზედაპირს, თუმცა გავითვალისწინოთ, რომ კაპოტი დაახლოებით 6 ნაწილად უნდა გაიყოს. ნანოკერამიკის ზედაპირზე დასხმის შემდგომ სითხე უნდა გავანაწილოთ მიკროფიბერს ჰორიზონტალურ და ვერტიკალურ მოძრაობით. Შემდგომ ველოდებით დაახლოებით 30 წამის განმავლობაში, რომ ზედაპირი შეშრეს და გათეთრდეს და კვლავ უსვავთ მიკროფიბერს. ამ დროს კარგია დამატებითი განათება. Როდესაც ავტომობილის დამუშავებას დაასრულებთ, უნდა გავითვალისწინოთ შემდეგი რამ, რომ 24 საათის მანძილზე ავტომობილი უნდა იყოს აუცილებლად დახურულ სივრცეში, სადაც მზისხევები მას არ მოხვდება და ასევე ხელები სასტიკად აკრძალულია, რომ ამ დროის მანძილზე მას შეეხოს ზარას და ამ დროის გასვლის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია გავიყვანოთ ავტომობილი გარეთ, თუნდაც წვიმაში და მივიღებთ ძალიან მაგარ ჰიდროფობულ ეფექტს.